საქართველოში პური 10 თეთრით გაძვირდა. რამ გამოიწვიეს მსოფლიო ბაზარზე ხორბლის ფასის ზრდამ თუ ამის მიზეზები პურის მწარმოებელ ქარხნებში უნდა ვეძებოთ? წისქვილების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის ლევან სილაგავას განცხადებით, მსოფლიო მასშტაბით ხორბლის საექსპორტო მარაგების კლებამ საქართველოში გარკვეული დაძაბულობა გამოიწვია. ამან კი რუსულ და უკრაინულ ხორბალზე ფასების ზრდა, რომლებიც სხვა ქვეყნებთან შედარებით ყოველთვის დაბალი იყო. მნიშვნელოვანია ის, რომ სწორედ რუსეთი, უკრაინა და ყაზახეთი არიან ის ქვეყნები, საიდანაც საქართველო ხორბლით მარაგდებოდა. შესაბამისად, ფასების ზრდამ ჩვენთან რეალობა შეცვალა. ლევან სილაგავას თქმით, ხორბლის ფასი 100-ასათი დოლარით გაიზარდა და შესაბამისად ტომარა ფქვილი 30 ლარის ნაცვლად ეხლა 23-ის. მისივე თქმით, ფქვილის გაძვირება პურის ღირებულების ზრდას ნაწილობრივ განაპირობებს, თუმცა არ მთლიანად. საექსპორტო პოტენციალის კლება ამ მარაგების შემცირებამ გამოიწვია გარკვეული დაძაბულობა ჩვენს რეგიონზე, იმიტომ რომ ჩვენ შემოგვაქვს რუსეთიდან, უკრაინიდან და ყაზახეთიდან ხორბალი ძირითადად და ამან გამოიწვია ფასების მატება ჩვენ რეგიონში. ანუ რუსეთის ფასი და უკრაინის ფასი, რომელიც ადრე იყო თქვა უფრო დაბალი ვიდრე მსოფლიოში, უკვე უთანაბრდება ფაქტიურად მსოფლიო ფასს. 1 ივნისს თუ ჩვენ შემოგვქონდა საქართველოში ხორბალი 250 დოლარი ტონა ფასად, დღეს ჩვენ შემოგვაქვს 150-360 დოლარი ტონა ფასად, ანუ 100-100 დოლარით არის გაზრდილი. ამან რა თქმა უნდა შესაბამისად განაპირობა ის, რომ გაიზარდა ხორბლის შესაბამისად ფქვილის ფასი, ანუ თუ 1 ივნისისთვის ფქვილის ფასი 30 ლარის ფარგლებში, დღეისათვის ფქვილის ფასი ერთი ტომარაზე მერყეობს 43-დან 45 ლარის ფარგლებში. უნდა გითხრათ, რომ პურის ქარხნებს გაცხადებული ჰქონდათ ზღვარი 45 ლარი ერთი ტომარა ფქვილზე, რომლის შემდგომაც თქვათ შეიძლება მომთარიღო პურის გაძვირება, თუმცა აქ უნდა აღნიშნო, რომ პურის კალკულაციაში ფქვილის შემადგენლობა არის 50%, არამედი დანარჩენი არის ენერგომატარებლები, ეს არის 20%, ანუ გაზი და ელექტროენერგია და სხვა ენერგომატარებლები, აგრეთვე არის წყალი, აგრეთვე არის სახელფასო ფონდი, აგრეთვე არის დამხმარე საფუარი, მარილი, ზეთი და 5%, ეს არის ტრანსპორტირების ხარჯი. ანუ პირდაპირ მიმმა, რა თქმა უნდა, შეიძლება გარკვეულწილად ფქვილის გაძვირებაზე, თუმცა ეს არის მხოლოდ 50%. ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში გია ხუხაშვილი თვლის, რომ ქვეყანა მონოპოლიების მხრიდან იმართებოდა. დღევანდელ რეალობაში კი მაინც ამ პრობლემის წინაშე ვიმყოფებით. მისივე თქმით, ხელისუფლებასა და ბიზნეს შორის ურთიერთობა ჯერ კიდევ დასალაგებელია. ის, რომ ჩვენ ცხოვრობდით ნომენკლატურული კაპიტალიზმის ეპოქაში, როდესაც ხელისუფლება მინიმუმ დირიჟორი იყო ფასების, ფასწარმოებლის და ფაქტიურად სამწუხარო ქვეყანა იმართებოდა მონოპოლიების, ოლიგოპოლიების და კარტელების მხრიდან, ეს არის ფაქტი. დღესაც მე რომ გითხრათ, რომ ეს მეტასტაზები მოშორებულებას ნამდვილად არეგებს, ეს არის პროცესი და ეს ურთიერთობები კიდე დასალაგებელია ბიზნესსა და ხელისუფლებას შორის. უფრო სწორედ, დასაშლელია, მოდით ესე ვთქვა. გადასახადების შემცირება თავისთავად არ არის ინსტრუმენტი ფასების დარეგულირების. ეხლა მე ვიცი მეწარმეების, ესე ვთქვა, ფუნქციონის შესახებ და ასე შემდეგ, ხო? მე ვფიქრობ, რომ ბევრად ირიბი მეთოდებით ბევრად უფრო ეფექტურად შეიძლება ყველაფერი ამის გარკვევა. მე ვიტყოდი, რომ ესეთი პოტენციალის ქვეყანაში, ესეთი სოფტვერული პოტენციალის ქვეყანაში, ჩვენ როდესაც ძირითადად ხორბლის კუთხითაც ვიტეცით, ძირითადად მოხმარებულ ქვეყნად, ეს არის ძალიან ძვირი. ჩვენ თუ გვექნება შიგა პროდუქტი ფორმის და შესაბამისად პურის სახით, ხო, დამარცხულეთ, რომ ამ კუთხით სასურსათო უსაფრთხოების საკითხი იქნება გადაწყვეტილი და აი ესეთი კითხვები აღარ ისმება. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიზუმოთ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე, რაც გადაწყვეტს ამ პრობლემას. გადასახადების შემცირებით ამ ქვეყანაში არასრულის ფასების პრობლემა არ გადაწყვეტილია. ბევრად უფრო ღრმა პრობლემებთან თუ საქმე სისტემური მიდგომის გარეშე ჩვენ ეკიდა ვერ გამოვალ, თუმცა მეპურეებთან თუ სხვასთან იქნება კონსულტაციები, ალბათ შესაბამის სამსახურებს ვატარებ კონსულტაციებს და მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი შეიძლება არც თუ ისე მალე, მაგრამ მეურნეობის განვითარებაში შესაძლებელია, რომ დადებითად ქვეყნისთვის დადებითად. ბაზრობაზე და მაღაზიებში პურის ფასის მატებასთან დაკავშირებით ამბობენ, რომ პური 10 თეთრით მხოლოდ რამდენიმე კომპანიამ გააძვირა. არ გაუძვირებია არც ერთს.
ჯერჯერობით მარტო ცეხვილი კევრის გაძვირდა 10 თეთრის მეტი არ არის. გამყიდველების ნაწილი ფასების ზრდას ყველა კომპანიის ნაწარმზე ელოდება, თუმცა ფაქტია, რომ დომინანტ კომპანიას იპკლს პურზე ფასი არ გაუზრდია, მაშინ როცა რამოდენიმე სხვა კომპანიამ ფასი გაზრდა. ანუ ხორბლის ფასის მატება მთლიანად არ განაპირობებს პურის ღირებულების ზრდას და ფასების დაწესებაში მთავარი მაინც ის კონკრეტული კომპანიაა, რომელიც თავის პროდუქციას ან 10 თეთრით იაბს დააფასებს, ან 10 თეთრით ზვირს.